ხმაური და დაპირისპირება ბათუმის საკრებულოს ხდომაზე სიტყვერის შეურაცხყოფები ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების წევრებს შორის ისმოდა. მართველი პარტია მერის არჩილ ჩიქოვანის მისამართით კრიტიკამ გააღიზიანა ქართული ოცნების წევრმა კი ოპონენტებს ტრადიციულად 9-წლიანი მმართველობა გაახსენეს. თეოფუტარაძე ესწრებოდა დღევანდელს ხდომას. ناتيوناليوري مدرّوبي شتّقت إلى بويكوت باتومي ساكربولوس უკვე დაეტყოს ხდომა ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. ოპონენტები ერთმანეთს ბრალდებებს უყენებდნენ. მმართველი პარტია მერის არჩილ ჩიქოვანის მისამართით კრიტიკამ გააღიზიანა. ოპოზიციონერმა დეპუტატებმა თავიანთ გამოსვლებში 7-9 მარტის მოვლენებზეც ისაუბრეს. მმართველი გუნდის წევრებმა კი ოპონენტებს ტრადიციულად 9-წლიანი მმართველობა გაახსენეს. დღეს თავარი გამოწვევა არის ამ ქვეყანაში პოლიტიკური პატიმრები. დიახ, მოგწონთ, არ მოგწონთ, გინდათ, არ გინდათ, 12 ქვეყნის ლიდერი პირდაპირ გეუბნებათ, რომ არ შეიძლება ციხეში კლავდეთ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. ის გამო რომ რუსულ კარგოსვე წინააღმდეგებოდი, ცხოვრებაში გავიარე ყველაზე მძიმე სამი წუთი, რო არა უცნობი ადამიანები და ჩემი მეგობრები გულწრფელად გეუბნებით, რომ მოვხვდებოდი. და ან ღირდა ეს ყველაფერი, ან მოვიყავი ერთი და ჩემს სული უამრავი გაჭირვებული ადამიანი ამის როლის შედეგად. Амас ეს არის გაზის ფუები, амас მოყვა ციცაკის სპრეი და ციცაკის სპრეი გაჟრდილი წყლის ჩაული. სალავიოვი ეძახდეს, რომ კვერცხები არის პრემიერი ყავსო და ეს არის ჩვენი პრემიერ-მინისტრის კვერცხები ჩემი აზრით მართლა. აი ეს თავჩახრილებმა გააგრძელეს ჯდომა. იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში ვერასდროს ვერ თავჩახრილებ კი არ ვარ ძალე არა არა ალეგო თავჩახრილებ კი არ ვარ ჩვენ გვაქვს ელემენტარული ეხლა ეს ბახშეურაცხყოფას ვერ მივიღებ ესენი ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან რომლებიც ბოიკოტის რეჟიმში უნდა იყვნენ წესით ნაწილი, რომელსაც თქვენ და უნებურად ეთანხმებით, იმიტომ რომ ალბათ ბოლომდე საკითხში ვერ გავყავ ხარ. შეფასება ამაზე ერთმნიშვნელოვნად გაკეთებული არის და ნათქვამია, რომ ძალის გამოყენება იყო არაპროპორციული და არალეგიტიმური და მათ შორის ეს შეფასება დადო ქართული ოცნების მიერ არჩეულმა სახალხო დამცველმა, რომელსაც დობას უცხადებს უმრავლესობა. პოლემიკაში ჩაერთო პარტია საქართველოსთვის წევრი ნატალია ძიძიგურიც. მან ნაციონალური მოძრაობა პოლარიზაციის გაღრმავებაში დაადანაშაულა. ოცნების წევრებს კი მიმართა, რომ ნაცმოძრაობის ასეთი ქმედებების მიზეზი მათი მხრიდან სუსტი საპასუხო რეაგირებაა. ქალებს შეურაცხყოფას აყენებენ და წინა საარჩევნო პერიოდი, ეს არის ყოველთ კატასტროფული პერიოდი. ალბათ რა შავი პიარი ხდება ქალების მიმართ. მაკო გომური გახსო? მაკოგომური გახსოვთ? სოლიდარობა გამოხატეთ, სოლიდარობა გამოხატეთ მის მიმართ. ისიც ქალი იყო და თვალები დასხა. მე ვიყავი ზუსტად ის დეპუტატი, რომელმაც გამოვიდა სიტყვი და ჩემი სათქმე და მე იმ პარტიაში გაწევრიანი თუ მე ვარ იმ პარტიის გვერდით, რომელიც იბძვის ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და ევროპის. ერთი წუთით, ერთი წუთით, ერთი წუთით. ჩვენ რამდენი მაკოგომური საინტერესოა. კამათი მოჰყვა ნაზი ფუტკარაძის განცხადებასაც. ოპოზიციონერმა დეპუტატმა ოცნების წევრებს კითხა, უცხადებენ თუ არა სოლიდარობას იმ ქალებს, რომლებსაც შალვა რამიშვილი სექსუალურად აწოებდა. საპასუხოდ კონტრკითხვა გაისმა, შედიოდა თუ არა ამ ჩამონათვალში პოზიტივის ჟურნალისტი ნათია ბერიძე, რომელიც ოცნების დეპუტატების თქმით დაშავდა და ხელი აქვს მოტეხილი. კითხვის დასასმელად მისულ ახალგაზრდებს წაართვეს ნუგზარ ფუტკარაძის მაისური. მე კატეგორიულად მოვითხოვ მის დაბრუნებას. სამწუხარო რეალობის წინაშე ვდგავართ. არიან მამაკაცები, რომლებიც ქალებში მსხვერპლის, რომელთაც ქალებში მსხვერპლის დანახვა შეუძლიათ. გისვამთ კითხვას გენდერული საბჭოს წევრებს. მოძალადე ჟურნალისტი შალვა რამიშვილის ქმედება
არმიგაჩნიათ სამარცხვინოდ, რატომ არ გამოხატავთ იმ გოგონების მიმართ სოლიდარობას, ვინც ამხილა ეს უნამუსო არსება. მე ნამდვილად მეგონა, რომ ქალბატონ ნაზის ჩამონათვალში იქნებოდა ეს პოზიტივის ჟურნალისტისაც ხელი აქვს მოტეხილი, მაგრამ რაღაცა არ მოხდა და. მე ერთი რამე მინდა გითხრათ მკვლელობასთან და განცხადებების შემდგომ დეპუტატები დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე გადავიდნენ. საუბარი შეეხო ავარიული სახლების პროგრამას. საკრებულო მხარი დაუჭირა ავარიული სახლების ჩანაცვლების წესში ცვლილებას, რაც ქირის ოდენობის განსაზღვრას გულისხმობს. დავით კობინაძის განმარტებით, ქირის საფასური მოქალაქეების მიმართვის საფუძველზე გაიზარდა. ქირის საფასური განისაზღვრა დაკვეთა მიეცა უბნების მიხედვით, დასახლებების მიხედვით, ასევე კვადრატული საცხოვრებელი კვადრატულების მიხედვით, შესაბამისად კვადრატულების მიხედვით ეცემა იმ უბანში თუ რა ფასი იქნა განსაზღვრული. ძირითადად ათანხაზია საუბარი საიდან საგდმეთა. მერყეობს, ანუ 800 ლარიდან იწყება, ადის 2000 ლარამდე უბნების მიხედვით. გარანტია არის სახელმწიფო მუნიციპალიტეტის მერია, რომელიც არის განსაზღვრული აქვს ვალდებულება წესის მიღების ნაწილში, ასევე მათთან მოხდება და რა თქმა უნდა ის დაპირება, ის წერილობით დაპირება, რომელიც წარმოადგენს შემდგომ ურთიერთობაში და არამგონია კი არა არ არის ამ კითხვაზე არც ისმევა, რადგანაც არ არსებობს ერთი მოქალაქეც, რომელიც დაგვეტოვებინოს ქირის გარეშე ან თავშესაფრის გარეშე. დღევანდელ სხდომაზე განიხილეს კულტურული საკითხებიც, რომლებიც ბათუმის ქუჩებსა და უბნებში მემორიალების განთავსებას ეხება. დღევანდელი სხდომის საკითხები, რა თქმა უნდა, ქალაქის კეთილდღეობისკენ იყო მიმართული და განხილული იყო ისეთ საკითხები, როგორიც წლების მანძილზე დაგროვილი პრობლემების გადაწყვეტა, მაგალითად თუნდაც ის შანხაის დასახლება ან რამ მოსახლის სარგებლობაში არსებული ფართის და კანონების მიზნით გატარებული ღონისძიებები, ან თქვათ ავარიული სახლის პროგრამა შემოსული პროექტების დეტალური გეგმების განხილვა, დასაწყისი როგორც ყოველთვის სკანდალური განცხადებებით, რომ არ იყოს რადიკალური ოპოზიციის მხრიდან არ შეიძლება, თუმცა მინდა ვთქვა, რომ იმ სკანდალური განცხადებების შემდეგ ძირითადი ნაწილი, ვინც დარჩა ბოლომდე ოპოზიციიდან, მეტად კონსტრუქციულია და შედეგი სახეზია ნამდვილად ვითანამშრომლეთ. ბათუმის საკრებულოს დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებულ სულ 13 საკითხს უყარეს კენჭი. აღსანიშნავია, რომ წარმომადგენლობითი ორგანოს წევრები ძირითადად ურთიერთბრალდებებს აშღერებენ, ხოლო საზოგადოებისთვის საჭირო როტო საკითხებს ნაკლები დრო ეთმობა. საკრებულოს წევრების ნაწილის სადეპუტატო საქმიანობა კი მხოლოდ განსახილველ საკითხებზე ხელის აწევით შემოიფარგლება.